ფიდობისა მოგესალმები ჩემო ძიფასო ტელემაყურებლებო ეს რუსთავიორია მე პაატა გულიაშვილი გახლავართ და თქვენ უყურებთ ყველაზე გასართობ ყველაზე სასაცილო გადაცემას ანეკდოტების შოუ დღეს მყავს მოცეკვავეების სტუმრები ნუ შეიძლება ითქვას ასე იმიტომ რომ სხვადასხვა პროფესიაც აქვს ერთ-ერთ მათგანს და თავად მოგვიყვება ისინი ჩემი მეგობრები არიან მოკლედ ჩვენი სერიალის მიხო და მაროში გამოვიდა ერთ-ერთი მაიც მიწევს თქმა პროფესიით მსახიობი რატი ტვილდიერი რომელიც ახალი გმირია მეგრელს თამაშობს ამაზე თავად მოგვიყვება და რა თქმა უნდა აქვს საინტერესო ისტორიები ორივეს ენა კვიმატები გახავან და მოკლედ ბევრი რო არ შეგაწყინოთ თავი რატი ტვილდიანი და ზალ ჭუმბურიძე სტუდიაში რატი ტვილდიანი და ზალ ჭუმბურიძე ქორეოგრაფები არიან, თუმცა გაუმაძღარმა რატიმ ქორეოგრაფობა არ იკმარა და კარგი მსახიობიცაა. ზალი ქუთაისელია და სხვის დაკრულზე რომ ცეკვავს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ სხვის დაკრულზე ცეკვავს. რატი სვანიცაა და რაჭველიც, ანუ კუბდარიც უყვარს და ლობიანიც, ანუ რახიც უყვარს და ხვანჭკარაც, ანუ ადვილად ბრაზდება და გვიან. ზალი და რატი ერთად ოთხ ფეხში ცეკვავენ. ზალი ქუთაისში ზალიკია, რატი კი ბაჭაშიც და სვანეთშიც რატია. სმენა ორივეს კარგი აქვს და ანეკდოტებს დეტონაციის გარეშე ყვებიან. ეს რუსთავი ორი და ანეკდოტების შოუა. თუ არ გჯერათ, ნახეთ და თავად დარწმუნდებით. გამარჯობა რატი. მოგესალმებით, როგორ ახალ ჩემს? ესე იგი, აი ვერა და ვერ ჩამოვედი. გამარჯობა. იმ ჩვენი თავშეყრის შემდეგ თქვენთან რესტორანში. და ამ ხელა ზაფხულმა ჩაგვიარა. მე რა სულგელოდებით როცა გაგიხარდე. ანუ შემოდგომა ზაფხულ. პრობლემა არა. უფრო ისეთი შინაური დაჯდომა იქნება. კი. რესტორანი ადგილზეა. კი ბატონო. რესტორანი არა კაფეა უფრო კაფე. იცი რა, ხო? ნუ კი, მაგრამ ისეთი ადგილია, ისეთი არაჩვეულებრივი ამბავი და ისეთი არაჩვეულებრივი სამზარეულო, რომ არ ვიცი თარმაში არსვავ. არსვავ და ვერ დავაჭაშნიკე ბოლომდე ის ხალისით ვერ ვიყავი. როგორ ახალ? არა უშო, დრო წინა გვაქვს. კარგად, ჩვიდობიანად, რა ვიცი. ნაგროვდებოდა კარგი ისტორიები. კი, რაღაც რაღაცები გვაქვს. ზოგი ახლები, ზოგი ძველები. იცი რა, მე რატი მყავდა მხედველობაში, როცა წადგენა იყო თქვენი და თქვენ მოცეკვავეძანდებით და პროფესიაც რამე სხვა არის, ხო თქვენი როგორც მახსოვს? აი, არა, მე ორი სიონში მუშაობ 40 წელი აი. არა, ხო და ახლა ბავშვა სტუდიის ხელმძღვანელი ვარ. და დიპლომი რამე სხვა მიმართ. იურიდიული მაქვს დამთავრებული, მაგრამ ის შემოდებული არის შკაფისტავზე. იურიდიულად უდგები ცეკვა? საქმეს იურიდიულად. კი ბატონო. ესე იგი, ჩემო რატი? რა ხდება შენსკენ? ჯერ ესეთი ძალიან აღსანიშნავია ჩემთვის ძალიან ისეთი თბილი დამოკიდებულება შენს მიმართ და ჩემმა ტელემაყურებლებმაც იცის, რა ვიცი, ალბათ 30-წლიანი მეგობრობა გვაქვს სტუდენტობიდან მოყოლებული. რატი არის ნიჭიერი მსახიობი, იცის ეს ტელემაყურებელმა და ეხლა ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ახალ სერიალში მიხო და მარო შემოვიდა გმირა, თუ სულკახელებით ვერ დავამსუყებდით და იმელებით შემოვიყვანეთ ცოტა მეგრელებით და ერთ-ერთი ძალიან სახასიათო გმირია და არ ვიცი ეს გადაცემა როდის გავა, ან უკვე გასული იქნება შენი სერიები, ან უკვე დაელოდება, მაგრამ ვფიქრობ ძალიან საინტერესო დარტმევ თავს და ამისთვის დიდი მადლობა მსახიობი მოცეკვავე. მეც დიდი ხნის მეგობრები ვართ. კი ბატონო, კაი მსმელი, კაი პურივჭამელი და ასე შემდეგ ახალგაზრდობაში კაი დამწყველიც მინდა გიქრა რა. ახსოვს რუსთაველის გამზის ამის ჩხუბები, აიყო ეგეთი დრო. როგორ ახა? არა მიშოს. დიდი მადლობა. პირველში დიდი მადლობა თქვენ ჯგუფს, რომ აი ამ ახალ პროექტში, რომელიც მართლა წარმატებული პროექტი არის, მიხო და მარო, მართლა წარმატებული პროექტი არის, კარგი რეიტინგი აქვს, მაღალი რეიტინგი აქვს და ძალიან გამიხარდა პაატა, რომ მომიწვიეთ ამ აბარა სერიალში. მინდა მადლობა გადაგიხადოთ აი ამ დაფასებისთვის და
მინდა ყველა გადამღები ჯგუფის წევს მადლობა უთხრა ესე თბილად კარგად მიმიღოს უყელამ და აი შეხა კაცო კაია და მართლაც რომ აწყობილია კარგი მენეჯმენტია და მიხარია მათთან ურთიერთობა და თანამშრომლობა ბიჭებო ეს თამაში ნამდვილად თამაშია და მაინც იმ ტელემაყურებლისთვის და თქვენთვისაც რომ წესებს გაგაცნობთ სამი რაუნდისგან შედგება პირველ რაუნდში თამაშდება 50 ლარი მეორეში 100 მესამეში 200 ლარი ჩვენ აქ ყავდნენ გადაცემებში გასულ გადაცემებში მილიონერებიც რომლებმაც მაინც ითამაშეს ამიტომ ხელწამოსაკრავი არ არის ეს რაღაცა ორი კაპიკი და რაც თავდა დღევანდელი სხვა თუ ბევრი არაფერი დღევანდელი დღე ნამდვილად დაგიგეგმავთ ეს თანხა რა ორივე ერთად და რაღაცას მოაბარებთ კი ბატონო გურულები, კახელები, ღალატი, ექიმები, სპორტი, მოგზაურობა, იმერლები, მეგრელები და ცხოველები. აი ეს თემებია ჩემო ძვირფასება. მოდი რატი, შენ პირველად ხარ? ბატონო, ჩემთან. ანეკდოტების შოუში. კი, ანეკდოტების შოუში პირველად. ერთხელ მომიწვიეთ, მაგრამ არ ვიყავი რა საქართველოში იმ პერიოდში, როდესაც გადაღება იყო. ხო და რა საპირებ, შენი ამბები უნდა მოყვე. შენი ამბები. კარგით, დაიწყო თქვენგან და გაუგშით ხელი. მომაწოდე რატი ბატონო. რა ბატონო. ემასე, სწორად. და რა ბატონო, გაუგშვათ ხელი რა მოგდის. ოხო. ექიმები ამოვიდა და სანამ ეხა თქვენ მოიფიქრებთ და გისმენთ აბა. კი, გაგვახსენდა რაღაც რაღაცეები. ექიმი პროფტოლოგი არის პროფესორი კაცი ესეთი და ლექციებს იმ ქვევიდან დაიწყებოდა ლექციებს პროფესორი კაცი ატარებს ლექციებს და სტუდენტები ყავს მოწვეული აჰა პრაქტიკაზე სტუდენტები და თემას ეუბნება რომ დღევანდელი ჩვენი თემა შეეხება ყველაზე მთავარ თემას რაც არის ექიმისთვის ეს არის ზიზღი პროფტოლოგს ზიზღი არ უნდა კონდეს რო ზიზღი და ეს არის დაკვირვება. თუ დაკვირვება არ აქვს ექიმსო, აბა წასულია ვისაკო, დაკვირვება უნდა კონდეს. და აიღებს თიც ასე და პაციენტი უწევს და ამ თიც გაუყრის უკან და გამერისოს პირში. ზოგს გული შეუწუხდა, ზოგმა აღებია, ზოგმა წაიქცა და ერთმა მე ვიზაბო, მეო მე შემიძლია მაგიო. აბა მოდიო შვილო და ვივიდა და იმანაც გაიმეორა თითი, კაი გემრიელად გააკლა და გამოისვა პირში. აუ აგაშენა ღმერთო შენ ყოფილხარო ძმო ზიზღის ამტანი ადამიანიო აი ზიზღში ყუტიანიო რა მარა დაკვირვებაში ხარ ნოლიო რა აი დაკვირვებაში საერთოდ გაგებაში არა კი მარა რატო ექიმო რატო და მე ეს თითი გოუკეთე და ეს გამეგეში შეგმეცალო ინდა ვინი კარგია მეორე თითი გამეგეში და აბა რატი ექიმები აი ახლა ექიმებზე ესეთი ანეკდოტი მაგსენდება რა, მეგრელი მიდის ექიმთან მოკლედ რა. ხოდა ცოტა ესეთი სტილის ის არის რა, მეგრელი რა, თან ქუჩა რაღაცა და დააკაკუნა კარებზე, ექიმა გახედა, შემოგრძანდითო შევიდა. გამარჯობათ ექიმო, გამარჯობათო. ეხლა მოკლედ და კონკრეტულად მითხარი, რაც მჭირს ანალიზები და ზედაც მაგ ჩაბარებულიო და არ დამიწყო ახლა ეს იქიდან და აქედან და შორიდან მოვლებით. მოკლედ და კონკრეტულად მითხარი, რა მჭირს? ექიმა გახედა და მოკლედ დედა გაკ***ული. თუ არ მაჩნევინე ფეგრი არიო. კარგი. შენი რაც მივდივართ გადასარევი რატი აიღე პლანშეტი და გაუში მოკლედ და კონკრეტულად. აბა ნახოთ რა თემა მოგივა. აბა რა გვა. ექიმები კარგია, იმიტომ რომ ბევრი რაღაცეები არიან, ცხოველები. ო, ცხოველები. შენ წარგვებში რაჭული და სვანური სისტემა. კი ბატონო. ხო. ორივეს მხარეს უყარს ნადირო. კი. შენც გიყვარს ნადირო. კი, დავდივარ. შენ წინაპარსაც და გეხვეწები შენ შენებზე მოკევი რა შენ. არა. თავის თავზე არ ყვება არასოდეს. ერთი და მაგარი ისტორიები აქვს. ერთი საწყალი კურდღელი იყო რა, ხან მონადირეები დაძდებენ, ხან ცხოველები დაძდებენ რა, მოკლედ აღარ შეუძლია ამ კურდღელს და. ასე, ინა ცხოვრებაში ცასია. ხო, ცხოვრებაში პრაქტიკულად ეგრია, ხო. ხო და შეწუხდა რა მოკლედ ეს კურდღელი რა და ფიქრობს ახლა რა გავაკეთო, რა გავაკეთო, რა გავაკეთო და ერთი გამოსავალი ნახა რომ ლომთან მივიდეს რა. საჩივარზე. საჩივრად ხო და მივიდა და ლომს ეუნება ბატონო ლომო, გეხვეწებიო რა, ზოგი მოსაკლავად დამდესო, ზოგი საცემლათო, ყეში აღარ მაჩერებენო და გეხვეწებიო რა, კრება მოიწვია ერთიო, კრება და გამოაცხადეო რომ შენი ნათესავი ვარო და შენი ხათით იქნება ვინმე რამე არაფერი მითხრასო რა.
Ai, eu da, moiția lumea, e screva, schovele vida, nu că tu la gaptero, e scurdreli, ar eu ce mi-a tesau ia, da, heli ar da, ar tot vin memotora, da, gerhevat, tau ia volum de ora. Mă gândesc că trebuie să dăm tau, da, hiarul, curdreli, magar, gastul, e bușe, da, modis, treze, da, da, ina, ham, geli, ar i sara, sa si bă, șeba, la achet. Kekam. Ho, da, mi-e vida, da, scurdreli, e si amu, orta, cihli, da, imas, gels. Da, gamoheda, gelmaro, gata se ce amosta, uspat gaxenaro, crebazei, oda loma, utaro, ce minate sau eu, oda heliar da, caro, da, nu gace da. Dar bis han secua se cordeli, mirbis, morbis, ike, tache, trava, ce da? Secua rogauri. Da, da, da. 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 Da, da. Da, în acest achiari, da, da, mi-ți asta s-a sa este achiari, da, mi-i vede chart, ca ți da, asta, da, ma gamu, da, în acest urdrebi, da, și m-am gândit, da, brăză, da, apart, hala, este ari, da, gaiek, da, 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 și trebuie să dați ordine de cale. Trebuie să dați. Ivatonu. Aba? A, scovele să vă unda moqua. Aba, ra unda kne. Aha, esegi babo da șuli șuli modian cuchași. Aha. E șuli șuli ari 4 წლის პატარა. Da, დაინახა რო ძაღლი არის ძაღლზე მიმდგარი და ერთთან ბავში არიან. Და ჩამოქაჩა რა, ბაბუ, ბაბუ, ესერი რა შვებიანო. Era rugoria sa sneli, a hapat ar odhis, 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 a Cargia! Ar unde mă dunde, tu arăți eu! Cargia, am șenire, gata să revia! Irveli, la un distrisico, cargi, ormuți dat, flas, cad mucci, cu ei, da, mi ore la un și rati mucci de hamagra scheli, da, n-a hocenit în mare, da, mă, mi ore la un. Mere a surprizimă, cu întâi smere. S-a namesa mea un zic, da, o să o surpriză. Imediat o am cu evit. E baton. Aparatic un am, da, hot. Imerlebi. Hocle trei sarc salut. Ah, imerlebi, imerlebi. Tehnica arts raciuni mogiui, da, arts suani, imerlebi, aba, hei. Cira, cira turare, se te cargi patara, calachia, coilam, mi-ți ori mohuțe buni zis gobestan, la. Tiaturaș. Tiaturaș. Poate să joc să iau tchelebi, dar nu bine, mohuțe buni biare, nu că asta și are, dar este de adgana, la. Ca o e bine, sopli samba, o să agața, si che, ta, che, ta, ui, da, Andrus. Uitați, chera, gogom, gamoi era magari, goguari, moclet, abit, cașilit, mebit, magali, magari, lamazi, da. Ori vrem ga, o le se se toali, da, am gogos. Ei te-au nevoie mai ore sau bicho argint oro. Ei te ormuz da tizli tu când da guabruna ora da. Am gogosta rasvici am au nevoie tora am edașenu da. Mai ore mut harmin da. Rato da. Ai e chiar tu că ceva. Chuti chuti si am au nevoie zgulzi ormuz da tizli că ide magaroși mamușave magiste da. Ormuz da tizli că ide magaroși mamușave. Cargi aba gisma. Sei ce n-am ardi merlebze. Imerel da megrel cu șeile vertat. Tavari ar mă udundi. Mereti dan, mata rebel smok, eba megrele. Sa megrele scuze midis. Da? Cupe și șevi da arabi în arari, cupe și da epicraro, modiu se mot au ce vierti, da lahat, tu knebi ce nu ti se da, șehta se mot coica, se da arge, da pare să se lamasă. Da, e drama, dar repede ca ai roc, repede și modis, dar repede și ca să schipi nebuli imereli gogo. Ai schipi ni rogau de soi, ci se ti ca ai gogo și voi da. Eh, la gogo, ma trog, ai hedeg, arabi n-ar arimi, to roi diagonal, și zic, ca e cra, e smegreli, ca e del sacet. Miția, da, miția, ra ce e leva, guerze.
Da, ce mă uita, că-ți gog, tavi suflat gznops, tavi se aha, matarebeli midis, kaci și filiar are matarebeli și adgada mochi da am tmas, helide, est mam, o izru, tavi da, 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 protezi, da, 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 protezis da, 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 și eu ce-o dachris mere, pe smogi da, hei, pe hitcat, da, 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 am megrel magad, mă potavi da, calbatoni, imas, romoi, și nici zevi tamu, de ma, dar mi-a putut dar să atoi zevi tamu, de ta. Și pe care ești șleba, ne ne la fie, da, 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 ora trebuie să mătușe. Iba tânăr. Patășorii știu întu ebi guac, mari din Luarmo. Ebi guac, ha? Aba la guac. Halat. Oh. Oh. Ui, buraba. Tu ai nițcat. Ara peri arari halati, adviliă. Iga s-a adviliă. Halat, raun. Cicicia, picicia, da nazicia, midian cruiș. Cicicia, bicicia, David, ce e un proiect? Am arhșit, da, cargero, cicicia, bicicia, da, nazicia, ze, poemi. Da. Arabice, da, nijarat, ze, achete, be, n-am, ahalgadat, se mașim, tavarig, mi-e variantore, ce nu achete, ce nu gundi, cicicia, da, bicicia, nu-i mirul istorie, bicuia, video, comedii, umoristul, video, da, s-a interesat, a smucovit, ce nu-i băgat, David, rot, chideoți. Da, escruiz gemi, vidi, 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 nu, ce-o tahan și gamu, ce-o tahan și gemi, rupeba, arată visa, sa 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 Eclat cu taici jurnaliste vii da este intelia, mai este nici cuvânt iar o ce nici cauva tare tăsese dro, ic mai unul tăm dâmbe gurdi tăsese ok, tisem gânda, mai orice chestie ce gîi gâmoți zubanș, da ugnis bici avem chatul scule vii da acte da, ma de iar tici ce gîi am obi revi o ce noi ca viziu rai ca ramocta, da aman, lucruri cu interviu mici, ic givesti trebuie, au ce na, bici magi argua interese, ce noi gânda, ce na ca mai argua Ședes, guitare, uite, ori ca ți-l uite, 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 verticali, ori, ana, irati, uaha, bagana, zac, ca guagebie, ce era, mo. Au, ce era, zanți, uite, regulator, tu zonah, ura, ce era, zonah, cu taistis, mai gusle, o, orice abati, orice abati, paraschebi, mi-am conta, o sexy nazigia asta, nu, cicigi ambos. Da, sam ce abati, cu ce abati, ce abati, bicigi asta. Te iert, mă gamu, o ta, uite, cu iras, bicio. Cu iras, galati, stai, sunt handi, da, bara, uite, nu, fac, zan, conta. Da, s-o balat unde urcam dintre. Cargia, cargia. Da, trebuie să caut dat să-ți cânt. Cargia, am eșcu arde amate. Ise, tamaj gare, rati. Tcuen, rauici, rogurți cniva. Rame, n-am dui de istorie. Tamaj. Tamaj. Cu tai slepze, da, ci gie, bici gie, zia, gete, trave, ise, tcadat se vas. Cu tai și schorul de tia, seti, magari pirou neva, i-o, gogi, zoceni, zera. Escați, o calakis, ai usat, ai mesip, pirou neva, ra, supe la sru, guarda. Satrali, gardați frile, am agram, tresați, vinți tavi sa sa plauze, mi dis, pavile, bit, cu el, ai dulops, me ore, pavile, cu ghia, zuce, inzi, pavile, unda, da, donic, i garșeile, vai, vidu, am cați, cu el, pativ, se da, este tipi roneva, da, da? Agram, tresați, bice, sarat sa spori, mogui, vida, mancana ze dar, ca ce mi-a gobar, da? Pulia, ca da, sahte lim, tip, sta, arihtis, iscați, pulis, da, tu ihtis, tot asihtis, da, ertis, ihtis, sahvis, garce, webi, cu acram, sa stau, da, ce în sa stau, da? Arapeli argamu, discați, da, ești zuri, asta când vezi ce imi govori, mă uit, ca ce mi zvari, gogio, sunt haro, gogio, samo cu eu, raic nevodă, și nu uit-o, kurdi haro, da. Mancana și eu, idje, kio, mancana și eu, idje, kio, da, arapeli s-ar gage, prost, da, gad mohalo, boloso, do da gidza hepto, mohalo, trebuie să se mihe, o să da, cu eu, ro, picio, puli, gaut, mosatani, ga, e, e, trebuie să puli, mohita, nu știu, meti arapeli, da, ce kio, mancana și eu, samo vet, samo vet. Ura, magari. Gogi, gaga da vedi, taka da ik vidi, taka ni gacu bazari, vidi, da es gogi, se gini taka, bavšev taras mu šov, da koreograf, musiko svi kod, si ja, kamo ghe vuli, da am bavšev, ma vinga da iha da, vinar ga da iha da imas, angari šov, da su lara interese, sak la ik, čo je rava da, ama su ve, su da avic da raundat kvas, da gadmo vida, man kani da, da uzahet gadmo vida, da kvela govici da ga raundat kvas, terski rožit, unda ila paragot, gadmo vida da,
Ei, da, șobie, simu, puli, armu, auto. Ara, o, ce-i ut, hart. Mere, doli, mac, macana, și gadme, e gada, e da, mac, auto. E gada, haro. Sami, trebuie să-mi șef de tia. Gada, e doli. Gada, e doli, mac, a gasa. Vice, bu, cargi, gasa, ke biam, șenieri, abarat, e hașe. Mogre, da, har, ahar, ce-i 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 Biciki are tânăm de obispiri, bucuri. Da. Producerii mă dau imaxurile. Căci n-aș suci că de biciki e tânăm. Tânăm de obispiri are, da. Biciki, da. Da. Mezoplis cătând da aici, da urtirto băsilot cuat. Da. La cătui are imcauca. Arăți. Rogori, rogori momente iari. Ro, este tânăm de obispiri iari da. Vreți să stăm noi și vechi da. Ro, bine mă mariți sos da. Vreți treci vermi dis. Mitor am istma cana pe lamiți. Da. Astăm ro răgătă. Vreți să vreți gătiți. Da. Da. Eti gamosavali acrom. Cici kia tu arari. Sârși kmari. Im calis kmari. Şevides sârși. Mogut parolii au deseti dade boli. Da. Iți zăchis. Cici kia zgamoi xedaș. Cici kia eset cu celi matrove. Najachi matrove. Igonem. Ho. Tochi matrove. Iscuaraga. Kescuaraga. Da. Tu argamo xedaș. Cici kia am şevides da. Tavi sac mizagetebe. Na. Mogut eti dreptari mi-ui da. Cici kia. Cici kia. Săptămâna iți zăchis. Cici kia. Cici kia. Cici kia gamoi xedaș. Cici kia unde răgi na. Cici kia oda. Raga uțcas. Cu ele peri gamo arta. Tochi, cil, tâmbi. Ele peri. Vabș cu ele peri gamo tanili agda. Clibi. Vegar picros vei rapes. Da, e ca uțcat gaz. Senero amidi o tot areuli. Da, da. Zo, ce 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 eu? Acela tot bicio. Ihema gada i prinis ora. Ihema oda. Really sapant i huarge creba tot a romom ce ora. Da. Tormenti calibri. Tormenti calibri. Da. Ahed da ce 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 eu. Da, bici ce ea. Really sapant i da topi rom code. Sacam de homog. Dihla, de dis. Urme, sodnia, sotaro da bio. Cargia! Ili sa pati. Cargia, acam de homo. Cargi, șenieri, gata sa revi. Eha, me, minda, e tira ca sa experimenti ciavataro. Da me rega mu va scade pe ore raundi stancas. Tu era am denit elib zanet, ce cu avu. Da, am speroși, hart. Profesiul a dormuți. Tu era, ma zic. Me, urmuz do hutit eli. Da, ne. Urmuz do hutit eli, dați scena ze ori ce cu idan, a? Eu știți lichevedi, ce guze? Eu știți da tu rogoi băsii. Da, vrem de măcole voli Chiar de exist lista s-a revolut, mai rând. De dăm is mai iti da, şi vreau să-ți cuțit lista. Ies băs, cine am dileşti? Da, găbt chilis, nu? Exist varut cu eu. Oh, sali masalul bătă romi, xalo. Udchari eu, exist lista xar. Da, concursul a xar, o desat cuit grept. Chiar am o denim masalul bătă udgavar. Ta xat, ce bi gogo mehmare bătă, ce bi şuini şiestar. Ia cai băs, xuarit sali romeli ar, ia ceda. Mi vedi de şeş filor, am denit lista xar tu. Meu, zâli masalul tu cuit grept, exist varut, ai zis cuțit lista. Da, David scrie repetiție, mi-a dat pirul, i-a haho, mi-a dat saharaga, saceva, daceva, raga, stau tu lit, erti ori sam i-a otrut, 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 Radza lagat, gama, ce sa zic, ai tot. Ormuz da huti e tma. Is saite, ormuz da huti sari da, ormuz da huti sari da, ce cu avu. Acunidan ce cu avu. Acunidan. Coda, ravi, aruna gagi, ai centru si dade. O si jot. Radza levi, dade kit. Da, e tot, uprosi colega are, ce mic, ai kaci, gama, ce va mi-e. Radza levi, ce si tamarun da i ce cu avu. Targi, potim nahot radza levi, aba musica, ktrout. Si ni ce cu avu. Ori vrem să gândim la găgețe, tarari. Ai. Răcuiul e rogor, îți se cuvânt da. Ibaton. Auzi, e muzica. Aba, he!
Ava Imereli, nahot. Imereli Kutaiseli. Imereli. Cargia. Kutaiseli. Kostumia, gadakidebuli. Mankanis gasakebs atrialebs. Ibatonu, kargi. Kargia, magloba. Magloba. Gasagebia, didi magloba. Imereli gevigat. Imereli gavi. Didi gvaq. Ara, davzandit. Gveqopa. Kargi. Ჩვენიერი, დავტოვოთ რახან ჭიჭიკედები ჭიკაიყო ქუთაისელები გავაკეთეთ. ეხა ასლარს ამ მეორე რაუნდისას გადავცემ რატო გუნას. ბატონო. მესამე რაუნდი ორასლარი თამაშდება და თავისუფალი თემა მე დაიწყეთ თქვენ. ისტორია უნდა იყოს ბომბი. ხო, ისტორიები და რაღაც ანეკდო რაც კი. მეგობარი მყავდა ერთი ქუთაის საწყალი გარდაცვლილი არის ახლა მუსიკოსი კაცი იყო დოლზე უკრავდა სერის ვეძახოდით საწყალი ის ქურდათ ხარ წაიყვანეს არა ის ქურდათ არ წაიყვანია ბიჭებ მე რა შეიკრიმე სადღაც პურმარილი არის საღამოს 6 საათზე რა და დამთავრდა რეპეტიცია და ყველა მირმის ახალ ზოგს რა ზოგმა უნდა წყალი გადაილოს რაღაცა და 6 საათზე ვიკრიბებით კაცო იქ და ამას აქვს ბავშვებთან რეპეტიცია, ბავშვებთან უნდა დაუკრას და დაუძახა გერცენა ყავდა ერთი მუსიკოსი კი და გერცენას უძახის. გერცენ მოდი ერთი ჩემთან თუ ძმახარო რა. ბიჭო მე ორ რეპეტიციაზე მივდივარ და დამაგვიანდება მოსლაო, კეიფსეო რა და შენ გვერდში ადგილი შემინახეო. და გერცენა აუ აჭუჭყუნდა რა, აუ ბიჭო ჩემ გვერდში იპონიტეს უნდა დაჯდომაო. მერე მეორე გვერდი არა, გაქ შეშობეცალო, მეორე გვერდი შევიდა. ძალ გვერდიანი ხوار ახალ. მეორე გვერდზე შევიდა. კარგია. ესეთი რამე გამახსენდა პაატა. რომის პაპი მიიწვიეს ბანკეტზე რა. ხო და. ნამდვილი ამბავ. ნამდვილი ამბავია, ხო და. რომის პაპი მიიწვიეს ბანკეტზე და გზაში რომ მიდიან. ნამდვილად ნამდვილ ამბავს ხები? ანეკდოტი. მერე. ხო და. კაცო ძორს ეუნება რა, აი რამდენჯერ ბანკეტზე დამპატიჟესო და მიმიწვიესო, ხო? სულ მელოდებიო რა და დღესო ჩემს გვერდზე იყავიო. დალიე რამდენი ძგინა, ჭამე რამდენი ძგინა, რაც კინა გააკეთეო და დღესო მე მოგებსახორებიო რა, პატვის მეკცემო რა დღესო. მოგეთ ამ ძღოლმა აიშვა რა, ეს გუდანაბადი და დალია კიდეც, ჭამა კიდეც, იცეკვა კიდეც, იმღერა კიდეც. ყველაფერი რა მოილხინა მაგრად რა და ბიჭო, ისეთი სასმელები იმდენი დალია რომ მოეკიდა რა გზაში და რომის პაპამ იქვირა ესო დავსვა რულთანო. ან გადამაგდესო, ან მომკავს, ან რაღაცას მიზავსო და ძღორს ეუბნება რომ მოდიო ბარემო ბოლომდე მე მოგებსახურებიო რა. შენ დაჯექი უკანო ჩემ ადგილზეო და მე დავჯდები საჭესთანო რა. აჰა. მიდიან ახლა გზაში და ამ რომის პაპმა ისეთი მანევრი გააკეთა რომ ენავამ ავარია გააკეთა რა და უკან მოყვება პატრული და გადააყენეო რა მანქანა. ეს პატრულის ორი თანამშრომელიდან ერთ-ერთი უფროსი არის რა, ხელმძღვანელი და მეორეს ეუბნება მიდი ახლაო გასაგები გამოვართიო და მანქანა საჯარიმოზე გადააყვანინეო რა. მივიდა ეს მეორე ძოს ესაუბრება და უკან წამოვიდა ისევ რა და დაშდა და დაქოქა მანქანა და მიდის რა ეს პატრული და სამ მიდიხარო საჯარიმოზე მანქანა რატო არ გადაიყვანეო და ვერ გავბედეო უფროსო რატო და აი უფ ვიღაცა ისეთი კაცი იყო რომ დიდი კაცი იყო ნამდვილად თუ და ვერ შევკადრიეო რა მანქანის საჯარიმოზე გადაყვანა რა ასქიაო დიდი კაცი იყო ვინ იყო ამისთანა მითხარიო და
Ai vini cu arvitiu, mara, romis papirom, zola tau da es vitiu. Vitiu de crema, zola. Cu a da ma te tramis, vitiu. Da, e bara. Nu rau, e aici se ne. Inde ni guase cu ea, vedea gite. Ai ragat se cu etiti, ca sma ca akiti da. Vitiu, un muz da. Veli druari, la comuniste vest perioade, ali da, ha ragat se ca. Ise mi-a spus, rača da s-a neti urevi acta, nu, e ima smo oko bira, rača ili ze. Comuniste vest perioade, colme urne obebi, cu adre, da, cu casusta. Nu vor ar maxus. Ce mod gomis, boluari? Nu, subiecte zgonia, ta ha gaj da ar maxus. Comuniste vest droda, colme urne obebi, mi maxus. Tu e nara? Ara, zacrușa caxus. Da, ce mod gomis boluari, tveli morcea racaș. Iseba beglebi. Beglebi, iseba tveli, da, am taurit, da, e clar. Poți să-l gori, o rocea abare, de curze, smeri, colme, nu va purs gazleu, da, da. Da, birja se pice pe arena, da, ina, ce zveti, bagratia, e cu bagratia, da, da, pixi s-o, ce vida, puli, a igo, mises puli, da, sam gamo vida, gari. Da, des pice pe echit, hebi, bagratia, rakeni, urze, ni hoce abare, ok, eu. Am de nimic să o pun eu, bugalter mă ora. Dar asta e ca utra, am mucat. Matematica și tot asta e cu zbagratie, rada. Bice mi-a ca șahri da oțe, s-o bice o bogat ula oșenu, bugalter mă, metige cu tno da o tanha ora. Nacle bi mucat sa o da, mogite ha ora, tanha ora, mogite ha sa tanha. Mogite gabraz de zbisa, bagratie da, uite bugalter. Pati ce mă lua, puli da tu da ma cheliu. Ara o bagrati o rasa mo borisi puli daga kelio zustato mogetsio istanha romeli chen gekutsnodo mashino damian garishe tavidan kayo randomi chabareo amdeni damdenio gadaviqonot es amden manetseo da gaboiqanes da uces zustat ra ara o katso momatule sheme puls miparao ra da ara bicho rogor giparao shekhedeo nu pirobitat ekhla Samjel Shuidi, Ozdaertio, Ert, Cet, da, Orz, Vina Hauto, Hoda, Roina Hau, magazin Chivi, Beșez, Vina Hauto, Vina Hauto, Ragața gata, e teu, ca suna. Bolo, bolo, visați gadactili, ako izace cu eu, da visați ara, ako gadactili, imas nu ace cu eu, da cu eba, ha, tito, roșie, vedi, repetiție, zic, director, scoargă obrazul. Și vedi, repetiție, zic, da, am o vikit, hesi, da, sami bauși, gadmul, cu ane, gauhet, ca se cu da, ormoci bauși, da, oagire, ora, arihti, si ormoci. Ne, ne, la rogur, si hnau, ert, mamă, uite, ana, me, ore, mă, da, gada, i, hades, rogur, si hnau, tanha, da, erti bauși, arihti, da, arihti, sa, tanha, da. Da, uza, eu, bode, biciu, agresiv, ce tano, boida. Meu, mama, și ta, rada, gabare, gahsov, so. Paușo, kio, mahsov, so. Mere, ragit, ha, mama, și ma. Ari, eu, spus, și hmas. Biciu, gamet, si hma, ragit, ha, mama, și ma. Kidi, a bus, ca ce mă. E la barak, e la barak. Tu e biciu, ragit, ha. Iar, ce e, masa, e, bis, de. Am vrut să-mi spun, Bednereba mi-a gândit ce bine, ce nu știu să zilebim pe bici. Parc lepsi, am ora slars, gauco pasă slars, mugcem, ce nu știu ce bine, cu vira, s-a dat cum am dat, rusta o iurze, s-a gamos acția, au zilebim pe bici.